მე ვარ დავით ჩაკიროვი. დღეს გვაქვს ჩელენჯის დღე. სტუმრად კი მყავს ძა მაგარებიჭი ფრისტაილერი ლევან კვარაცხელია. არ დაგავწდეთ, გამოიწერეთ ჩემი არხი. ჩიერზე უნდა ვილაპარაკოთ ახლა. ვიცი რომ ბევრი გაქვს სათქმელი. დაიწყე და ჩიერზე დავიდე და ამხოლოდ ძალიან მიდი და არსა დაგვისაუბრია ჯერ ამისაუბრი ამის თემაზე. ისეთი რაღაცები მოხდა, აი ისეთი მოდიშ და ამ სხვა ჩათვახობები, აი ყველაფერი უნდა გვეცოდე. არა, პირიქით, მაქსიმალურად სიმართლე. ხო, მოკლედ, აი ეს არ მეგონა ნახდათ, დღესაც თუ ესეთი სიტუაცია იყო, ძალიან ცუდი, ნუ შორიდან ჩანს, რომ ესე რაღაცა ნიჭიერი, ლამაზად, ყველა კარგად აჩვენებენ, ყველა მაგარია, ყველა რაღაცა, მაგრამ უშუალოდაც ვნახე პოლისებში და შიდა კულინარია, ესე იგი აი საზიზღობა და ეს არ ვიცი და ესეთი რაღაცა ენიფერ აღწერ. მოკლედ, რა თქონდა, ჩემი დაგეგმილი თავარი ანაკარებები, ანაკარებებში ესე იგი ჩემი შოუ, რა ასე ვთქვათ. ბაშტი საუკეთესო ხარ და ნომერ პირველი ხარ საქართველოში. მადლობა, რა ვიცი, სიმართლე ეგაა. მადლობა. მოკლედ, ეს კარებები ბოლოში ვგებულობ, მე რომ არ უნდა შევიტანო. ჯაჯანიძეს უკვე რომ ვისაუბრებ და სცენაზე უნდა გავიდე. ბოლოში მეორებია რომ კარებები დატოვე. ცალკე, ნუ ეს სამხელა ისა ჯერ გადიხარ და მომზადებული ხარ და 70-80% ამაზე გავს გაკეთებული ყველაფერი და ბოლოში გეუბნებიან რომ აი კარები უნდა დატოვო. ეს ერთი. მე მუსიკის თემა ხო რაც გონდა, რაზეც დავარჩები ყავი, ესეც შეცვალეს. ცალკე კიდევ ამას თავიდანვე ტელევიზიაში რაღაცა სრული იდიოტობა დაადეს. ანუ სხვანაირად დამონტაჟეს? მონტაჟი ხო, ძალიან. ანუ გამოგიჭრეს კადრები. კადრებიც ამოჭრეს, იყო იგი, იყო ფოტო შორის სწორედ აღმოჩნდა. დიმა და ანრი იძახიან რომ რაღაც ბევრი ისეთი კადრი ამოჭრეს რომ როგორც დიმა იძახის ესე გააგზელე გეთყობა რომ იცი მულტი რაღაცა რაღაც ძალიან ბევრი რაღაცები იყო ანრის ძალზე. ისიც კი ამოჭრეს და ყველაზე ამაზე ისეთი რომ შეცდომები უკვე გასაკვირი აღარ არის რომ იყო. შეცდომები იქნებოდა ყველაფერი, იმიტომ რომ სცენაზე გასვლის წინ მოკლე შანსი იქ ყველანაირი რომ იცოდნენ უკვე წინასწარ რომ მე უნდა დავჩენდრიყავი. და აი ესეთი რაღაცები მოკლედ სადა. ნუ რა ვიცი ხა აი ისეთი რაღაცები დაფიქსირდა რომ ყველანაირად განწირული იყავი და ყველანაირად. არანაირი შანსი არ იყო იქ რომ რაღაცა გექნა რა. სადა. ნუ ჟიურისტებზე უკვე აღარ ვსაუბრობ, რომ დიმაზე და ანრიზე კიდევ ხა გამერო. არაფერს არ ვიძახი, მაგრამ აი ეს გოგოები ძალიან არაკონკრეტული. აი მართლა აი რა უნდა, აი თუნდაც ეხა არ მომერიდება, აი არანაირად და ყველგან მიტყვი და ყველგან გავაფარჩეკებ ესეთ სიგებილეს მოსთა. აი რა უნდა მაკაში უძლებდა ბურთი. თუნდაც ჩვენ თემაში ვიძახი და აი ბურთი ეხა დარწმუნებული ვარ, აი გამიტუმეთ ფრისტაილი გაგონილი არ ეკრებოდა. აი და მაკა მეუბნება მე რომ არიცი უკვე და ეხა არ ტრაბახო და არ ის მაგრამ ყველა მიცის სოპრეზოგზე ჩემპიონს ნიშია ვითამაშე 4 მილიონი გვერდზე ინსტაგრამზე გამიზია ვიდეო და ეხა ესო დეპილობა იყოს და ესო მართლა რა გიგანტი ფულსი ხტიან ამაში ინსტაგრამზე ნები 200-ანციან გამოწერენ ახცე რომ რაღაც გაგიზიანო 300-ს და 500-ს ხტიენ და 4 მილიონი ფოლოვერი ყავს ნუ არ ვიცი და მაკარონო არიციო აი პროსტა სასაცილოა უბრალოდ რაც ხდება აი 90-იანებში არ ხდებოდა ესეთი რაღაცები, აი დარწმუნებული ვარ, ესეთი სიგნალები გეუბნები, აი არ ვიცი რა. ხო და აი პირდაპირ გეუბნებით მეგობრებო, ვინც აპირებს ესეთ რაღაცას ნიჭიერში გასვას და ნუ არ ვიძახებ ბურსი, ნუ ნებისმიერ ნიჭი, აი ნიჭი საქართველოში არ ფასდება ესეც. აქ არის ფული, ფულში ხდიან, ვინც რაც მე ვიძახი რაც არის, რაც იყო, რაც ნახე. იყო 4 კი მიიღეს ბიჭები და იყვნენ ნიჭიერები, ვაფშე არ გაუშვეს. ფული გადაუხადეს, გამოვიდნენ იდიოტობა, გააკეთებინეს, გაუშვეს. აი, ესეთი რაღაცები ხდება და თავისიანები ან უხარი რაღაცა სიტყვაზე აი, ბაკასვარია.
და იყო ესეთი ფაქტი, ისეთ შემთხვევაში და პრინციპულად გადავხვდით და უფრო ზგილა კიდევ უფრო სპინოჩი გაიყვანეს. თავისიანი ხალხი. აი ესეთი რაღაცები ხდება, ესეთი რაღაც იყო სიმართლე იმას. ბევრი, ანუ სხვები რატომ ანაპარაკობენ ამას? როგორც ვიცი, სხვებსაც შეექმნათ ეს პრობლემა, ხო? ბევრი შეექმნა, მაგრამ სამწუხაროდ აი ეხლა ბლოგერებმა ნათია მარი დამოუცდა, ნათი გულგურე მოიქცა. მოდი შეიძლება მარი დამოუცდა შენი, მაგრამ მე და ნათიას ესე იგი ის ბლოგერია. ძალიან ბევრი იცნობს და მოკლედ ნათესაც იგივე ანალოგიური გამოშალი შეესწრო სხვა ფორმატში, მაგრამ ჩვენ ეხა უკვე ეს რაღაც ავყვებთ, რა ვიცი, რატომღაც ბევრს გაუკეთეს, მაგრამ ხალხმა რა ვიცი, რატომღაც შეიკავა, ანუ ალბათ კონტრაქტები იქ რაღაც ამარა. აი კიდია რა, ძალიან სწვანაი ტიპი რომ მე ვარ ძალიან პირდაპირი და ვერ ვიტამ და გლუბოს და ეგეთ რაღაცებს, სადაც დაფიქსირდი ეგეთ რაღაცა ყოველთვის ვიტყვი და პირდაპირ ვიტყვი ყოველთვის თქვენ ფარჩაკში ვიქნები ყველგან სადაც უნდა იყოს. აი აი შანსი არა არ მოვერიდე, ვინც არ უნდა იყოს. არ მიყვარს ეს და რა გლუბო და ეს რაღაცა ვერ ვიტყვი. არ ვიტყვით, არ ველოდი ეგეთ რაღაცა, ეს რო ცოდოთა მე აი მაგას მე არ გავიხარებ. შანსი არა რომ აქვს ესეთი რაღაც მოკლედ აი ესეთი მეც დიდი მადლობა რომ ჩემთან ილაპარაკე ამაზე. მადლობა შენ. ეს გვაქნება სამი ჩელენჯი. პირველი არის პანა. როგორ ფიქრობ, სამ წუთის განმავლობაში რამდენჯერ გამდირკავდა, რამდენიც გამეტა? ეს საინტერესოა. ალბათ 2-3 დირკა და გოლები უფრო ლამაზი გოლები და სავარაუდოდ ლამაზ გოლებს ავტენთ. ისე არ გავარო. ნახოთ აბა რა გამოვა. ნელი იყო. 3-1 მომიქო, 3 გოლი გამიტანა და ერთხელ გამდირკა. გადავიდეთ ახლა შემდეგ ჩელენჯზე. ბიჭო. ცოტა დააგდა. კარგი იყო. ვაიმე.
ოპა, საღო. ვა, რაშიაგდო, რაშიაგდო სიმო. ლევა, დიდი მადლობა, თუ სამ ჩვენთან ერთად იყავი. მადლობა შენც, ბავო, ძალიან მაგარი დღისთვის. რა ვიცი, გამოიწერეთ დავითის არხი, დაალაიქეთ, თუ გინდათ არ გამოიჩენთ სუპერ ვიდეოები, კრეატიული და რა ვიცი, ნანახი ექნებათ ახლა დავითის ამ ვიდეოები ნაკრების ხალხთან უძლიერესი რაღაცები და გაგზელდება კიდევ დარწმუნებული ვარ, დავითი არის ძალიან ნიჭიერი და მოკლედ დაელოდეთ უძლიერეს ვიდეოებს რა. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, აუცილებლად გამოიწერეთ ჩემი არხი.